Otmotsihmada arcertit ina amdegi. Deputatebma ahali sarcevno codexi mesame mosmenit damtkices. Sa parlamento umciresoba sarcevno codexis kenchisrashi monatsileoba armiugia. Mat parlamenti protestis nishnat tatoves. Ahal sarcevno codexi naționaluri mozdraobis arcerti shenishna arshesula. Umciresobis tseurebis tkmit codexi kharvezebi randomime mimartulebit mainz rcheba. Da shesuli tsvlilebebit kveqanashi sarcevno garemo ver gaumjobesteba. Arts arcevno codexi da arts tutmartvelobis kanonshi. Araperi ar შეიცვალა ისეთი რომელიც ხაზს გაუსვამდა იმას რომ უმჯობესდება ვითარება ეს ერთი და მეორე რეალური მოვლენები რომელიც ქვეყანაში ვითარდება პრაქტიკულად ყველგან სადაც ჩვენ უკვე საცნობილია ჩვენი კანდიდატი რომელიც იბრძოლებს თვითმმართველობის არჩევნებზე ყველას პირდაპირ პროკურატურით ფინანსური პოლიციით სასამართლოთი გამოძიებით ყველგან დევნიან ზოგი მათგანი დაკავებულია დაპატიმრებულია ესე როგორც ხონში ესე როგორც ადიგენში ესე როგორც დუშეთში ასე რომ ჩვენ ამ ფორმალურ, ასე ვთქვათ, ღონისძიებებში იმფონზე, როცა არავინ არაპირებს ამ არჩევნების ნორმალურ ჩატარებას, ნამდვილად არ ვაპირებთ მონაწილეობას. სამწუხაროდ ხელისუფლება ცდილობს, რომ საარჩევნო კანონმდებლობა თავისთავზე მოიგოს წინასაარჩევნო რეჟიმში. Იცით, რომ მიღებულია დებულება, რომელიც უგზავნავს კანდიდატებს, იყვნენ როგორც მერობის და გამგებლობის კანდიდატები, ასევე საკრებულოს წევრობის კანდიდატები. Ვფიქრობ, რომ ეს უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება ამ მხრივ. Გარდა ამისა, არის დებულებები, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ უკან დახევად შეიძლება ჩაითვალოს საარჩევნო კანონმდებლობის კუთხით. Ამიტომ სამწუხარო არის, რომ საარჩევნო კანონმდებლობაზე მუშაობის პროცესი წარიმართა ისე, რომ არ იყო შეჯერებული ეს პროექტი არც არასაპარლამენტო ოპოზიციასთან და არც საპარლამენტო ოპოზიციის შენიშვნები იქნა გათვალისწინებული ამ პროექტის მიღებისას. Martvel Gunchi sa parlamento opoziției amșenișneps aretan hmebian da atschadeben rom quella tsvlileba romelis dagegmilia saarchevno garemos gaumjobesebas khels mnishnolovnat cheuzqobs zvia dzidziguris tkmitki shetsvil saarchevno kodekshi shesadzloa damatebit kidev ori tsvlileba shevides saarchevno ubnebis shenobebis shezguduli shesadzlebobebis mkone pirtatvis adaptireba moxteba aseve parlamenti tseskostan ertat miigebs gadatsqvetilebas amomrchevlis verifikatsiis tsesebis shesakheb tu adamiani gadatsqvets ro iqaros me ris pozian gamgeblis pozitsiaze kenchi es aris ერთი საკითხი და თუ ადამიანი გადაწყვიტავს პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი ნებისმიერი რომ იყაროს მაჟორიტარ დეპუტატად ან პროპორციული სიით საკრებულოს წევრობის ეს არის მეორე საკითხი ამიტომ ეს არის ორი სხვადასხვა თემა რომელიც არის გამიჯნული ერთმანეთისგან და ვფიქრობ აბსოლუტურად სწორია რაღაც გარანტირებულად რომ თუ ვერ გახდები გამგებელი აუცილებლად გახდე საკრებულოს წევრი არ ვიცი ეს რამდენად არის სწორი ჩვენ თვლით რომ შესაძლებელია ახალი ვერსია გავაკეთოთ და ამ არჩევნო კოდექსის უკვე შეცვლილ საარჩევნო კოდექსს ასევე დავაწიოთ არჩევნების კენჭისყრის დღეს ვერიფიკაციის საკითხების რეგულაცია ევალება თვითმართველობებს რომ შენობების ადაპტირება მოახდინონ იმისათვის რომ შეზღუდული შესაძლებლობის პირებმა მიიღონ თავისუფლად მონაწილეობა არჩევნებში მათ უნდა ჰქონდეთ ბიუჯეტის შეცვლის შესაძლებლობა მხოლოდ ამ მიმართულებით და ასეთი ტიპის ინიცირება უკვე გაკეთებულია საარჩევნო კოდექსში არსებულ ხარვეზებზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც საუბრობენ. ისინი არასაპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად რეგიონებში მრავალმანდატიანი საარჩევნო ოლქების შექმნას ითხოვდნენ. სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია ამბობს, რომ არსებული კოდექსი არათანაბარ საარჩევნო გარემოს ქმნის. Problematuria este რომ ერთი ხმის თანასწორობის პრინციპი აქაც არ არის დაცული მაჟორიტარულ არჩევნებში, რაც არის შეუსაბამო საერთაშორისო სტანდარტებთან და საერთო ჯამში ეს არ არის სისტემა, რომელიც ხელს შეუწყობს მრავალპარტიული მართველობის გაძლიერებას ადგილობრივ დონეზე და კიდევ ისევ და ისევ ემსახურება ძლიერი მართველი ძალის პოლიტიკურ ინტერესებს. Პრობლემატურად რჩება უნდობლობის პროცედურა, რაც არჩეული თანამდებობის პირების, ესე იგი თანამდებობის სტაბილურობას სერიოზულ საფრთხეს უქმნის. Arasamtaurobo organizaciebi saarchevno sagitkhebze momushave interfrakciul jgupchits gaertiandnen, tumtsa mogvianebit igi jgupis uunarobis motivit datoves. Arasamtaurobobebi amtkitseben, rom ramdenime printsipuli tsinadadeba khondat, tumtsa mat shesakheb interfrakciul jgupshi diskusiats ki ar shemdgara. Jgupis kidev erti tsevris arasaparlamento opozitsiis tsarmomadgenlis Mamuka Katsitadzis tkmit, kodeksis archevnebamde ramdenime tvitadre miigebam 2014 tsilis tvitmartvelobis archevnebis legitimurobas chrdili miaqena. Ჩვენ ისეთი აუცილებელი ნორმები წარმოადგენთ, რომელიც ყოველთვის იყო საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციებში, მაგალითად როგორიც არის
მრავალ მანდატიანი მაჟორიტარული ოლქები შექმნა, რომელიც დაარეგულირებდა მანდატის წონის უთანაბრობას. Ეს იმდენად დიდი ნაკლოვანება აღნიშნულ საარჩევნო კოდექსში, რომ თუნდაც მარტო ამის გამო ის ვერ ჩაითვლება ნორმალურ კოდექსად. Აღარაფერს ვამბობ იმ შეზღუდვებზე, რომელიც დაუწესდა საინიციატივო ჯგუფებს, აპელირება იმით, რომ 50%-იანი ბარიერი კარგია, მაგრამ ერთ კარგს რო აკეთებ, ხუთი ცუდი არ უნდა გააკეთო ამის პარალელურად. Საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების განხილვა 2013 წლის აპრილში დაიწყო. Კოდექსის მესამე მოსმენით მიღებული პროექტის მიხედვით, საარჩევნო ბარიერი 50%-ამდე იზრდება. Მერობის კანდიდატები კი პარტიულ სიაში არ იქნებიან. Კიდევ ერთი ცვლილების თანახმად, 3%-ის გადალახვის შემთხვევაში პარტიები წინასაარჩევნო ხარჯების დასაფინანსებლად 9 მილიონ ლარს მიიღებენ. Თბილისის საკრებულო და მერია ბიუჯეტის პროექტზე შეთანხმდნენ. Უკვე გაიმართა ბიუროს ხდომა, რომელზეც 2014 წლის ბიუჯეტი დარეგისტრირდა. Ხანგრძლივი განხილვის შემდეგ ბიუჯეტის ძირითად ნაწილზე მხარეებმა შეთანხმებას მიაღწიეს. Საკრებულოში კონსულტაციები იმ რეგულაციებთან დაკავშირებით გაიმართა, რომლებსაც საკრებულო ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილთან დაკავშირებით აწესებს. Თბილისის მერის მოვალეობის შემსრულებლის განცხადებით, მთავარი ცვლილება, რომელიც საკრებულომ ბიუჯეტში შეიტანა, ავტოპარკის განახლებისა და ავტობუსების შეძენის შესახებ მერიის გადაწყვეტილების შეჩერება. Პაპუნა პეტრიაშვილის თქმით, საკრებულოს პროექტი დეკემბერში მერიის მიერ წარდგენილისგან მნიშვნელოვნად არ განსხვავდება. Საკრებულოს მიერ შემუშავებული ბიუჯეტის პროექტში მთლიანად თამოღებული არის ავტობუსების შესყიდვის თანხები, ავტოპარკის შენებლობის თანხები, ეს არის დაახლოებით 60 მილიონი ლარი და ეს თანხები გადანაწილებულია სხვადასხვა მიმართულებებზე. Აი ეს არის ძირითადი ცვლილება, რასაც ითვალისწინებს ბიუჯეტი, ასევე სრულწლიურად შემსრულებელია ხანაგობის მოხსნა სოციალური კუთხითაც. დანარჩენ ცვლილებას პრინციპში მერიაც იზიარებს. არსებითი ცვლილება ჩვენს მიერ დეკემბერში შემუშავებულ ბიუჯეტთან არ არის. Თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მტკიცებით, მათ მიერ შემუშავებული ბიუჯეტი სოციალურად ორიენტირებულია. ირაკლი შიხიაშვილის თქმით, გაზრდილია ბაღებისა და ვეტერანების დაფინანსება. ჩვენ გაუზარდეთ თანხები ავარიული სახლებისთვის, ჩვენ გავზარდეთ ვეტერანებისთვის სოციალური დახმარება, ზოგადად სოციალური დახმარებები გავზარდეთ, ასევე სხვადასხვა პროგრამებში, რომ ვერ ხვდებიან დაფინანსებას, რომ ვერ იღებენ ლეიკემი და სხვადასხვა მწვავე დაავადების მქონე ადამიანები, ჩვენ ამ მუხლში გავაჩინეთ მეტი თანხა. ჩვენ აუცილებლად შემოვიყვანთ ქალაქში ახალ ავტობუსებს, ოღონდ არ შემოვიყვანთ ამას დღეს, მაგრამ შემოვიყვანთ ამ წელს აუცილებლად. ყველა ის პროექტი, რომელიც იქნება მერია შემოტანილი, ვალდებულია ამ რეგულაციების საფუძველზე. ყველა პროექტი შეათანხმოს საკრებულოსთან. ისე ვერც ერთი პროექტი ვერ დაიწყებს მუშაობას. Საკრებულოს წევრების განცხადებით ძირითადი საკითხები შეთანხმებულია და დღის ბოლოს თბილისის ბიუჯეტს სავარაუდოდ დაამტკიცებენ. უმრავლესობის განცხადებით ყველაზე მნიშვნელოვანი ის რეგულაციებია, რომლებიც ბიუჯეტის ხარჯვასთან დაკავშირებით მერიას უწესდება. უმცირესობის შეფასებით კი მთავარია, რომ დედაქალაქს ბიუჯეტი ქონდეს. ბოლო მონაცემები შემიძლია გითხრათ, რომ შეხვედრა, რომელიც მრავალი საათის განმავლობაში დღესაც გაიმართა აქ მერის მოადგილეებთან, მას არ დაუსახელებია არც ერთი, ასე ვთქვათ, რადიკალურად განსხვავებული პოზიცია ჩვენი შეხედულებებისაგან. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ბიუჯეტი დღეს დამტკიცდება, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ პრიორიტეტებთან ერთად რა თქმა უნდა გვაინტერესებს მერიის მოსაზრება იმ რეგულაციებზე, იმ მექანიზმებზე, რომელიც ჩვენთვის, ჩვენი მოსაზრების არის ფუნდამენტური მნიშვნელობა. მე ვფიქრობ, რომ ის თითქმის სამთვიანი ეპოპეა ბიუჯეტთან დაკავშირებით დღეს მოსახლეობის და თბილისის საკეთილდღეოდ გადაწყდება. მე ოპტიმისტურად ვუდგები ამ საკითხს და ვფიქრობ, რომ დედაქალაქის მოსახლეობა მიიღებს იმას, რაც მას ეკუთვნის, ანუ ბიუჯეტს, და შესაბამისად მოგვარებული იქნება ის საკითხები და საჭირო პრობლემები, რაც მოსახლეობასთვის არის აქტუალური და აქტუალურია დედაქალაქისთვის. დამოუკიდებელი დეპუტატები უმრავლესობის და უმცირესობის შეთანხმებას დადებითად აფასებენ. მამოკა კაციტაძის თქმით, ბიუჯეტი უნდა დამტკიცდეს, რადგან დაუშვებელია დედაქალაქის მთავრობის პრემიერ-მინისტრის მიერ დანიშნა. ძვირი ფასი აქვს დღესდღეობით ბიუჯეტის მიღებას დედაქალაქში. ერთის მხრივ ეს არის ის, რომ
უბიუჯეტობა აღარ გაგრძელდეს თბილისში და ამით არ დაზარალდნენ თბილისელები. Მეორე მხრივ ეს არის საკრებულოს დათხოვნა და მესამე მხრივ ეს არის ცენტრალური მართველობის შემოღება წინა საარჩევნო პერიოდში. Აქედან გამომდინარე ეს ფასი იმდენად ზვირია, რომ მე ადამიანს, რომელსაც არასდროს არც ერთი ბიუჯეტისთვის მხარი არ დამჭერია, იმიტომ რომ ოპოზიცია არ იღებს ამ ტიპის პასუხისგებლობას, დღეს მზად ვარ, რომ პოლიტიკური დაპირისპირების მოხსნის შემთხვევაში მე ეს პასუხისგებლობა გავიზიარო. Საკრებულოს რიგგარეშეს ხდომა 1 საათში დაიწყება. Იმ შემთხვევაში თუ ბიუჯეტი დღეს ჩავარდება, საკრებულოს მისი განხილვა 11 მარტამდე შეეძლება. Თუ დედაქალაქის ბიუჯეტი აღნიშნულ ვადამდე ვერ დამტკიცდა, დედაქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელს ცენტრალური მთავრობა დანიშნავს. Რუსეთი უკრაინასთან პოლიტიკურ ურთიერთობას წყვეტს. Ამის შესახებ გაეროში რუსეთის წარმომადგენელმა ვიტალი ჩურკინმა განაცხადა. Უკრაინული მედია იუწყება, რომ რუსი დიპლომატის განცხადება ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტას ნიშნავს. ჩურკინის განცხადებით ამ გადაწყვეტილების მიზეზი ისაა, რომ მოსკოვი უკრაინის ახალი ხელისუფლების ლეგიტიმურობას არ აღიარებს. Barack Obama Vladimir Putin's telefonit esaubra. Tetri sakhlis pressamsakhuris tsnobit Amerikis prezidentma klav dagmo Ukrainis territoriuli mtlianobis khelqopa, rats aizuleb sheertebul shtatebs evropel partnyorebtan ertat Rusetis tsinaamdek zomebi miigon. Kremlis pressamsakhuris mtkitsebit Rusetis prezidentis pozitsia Ukrainis krizistan mimartebashi ar shetsvlila. Konsultatsiebs krizisis mogvarebis miznit Lavrovi da John Kerry gaagzeleben. Manamde Barack Obama tavis sagangebo ganskhadebashi Rusets krizisis mogvarebis gzashe თავაზა. Რეფერენდუმი ყირიმის სტატუსის შესახებ უკრაინის კონსტიტუციას და საერთაშორისო სამართალს ეწინააღმდეგება. Სანამ რუსეთის წინააღმდეგ ზომებს მივიღებდეთ, მინდა განვაცხადო, რომ არსებობს კრიზისის მოგვარების გზა რუსეთისა და უკრაინელი ხალხის ინტერესების პატივისცემის საფუძველზე. Საერთაშორისო დამკვირვებლები მთელ უკრაინის ტერიტორიაზე უნდა შევიდნენ ყირიმის ჩათვლით, რათა უზრუნველყოფილ იქნას ყველა უკრაინელის უფლებები ეთნიკური რუსების ჩათვლით. Უნდა დაიწყოს კონსულტაციები რუსეთისა და უკრაინის მთავრობებს შორის. Თუ ეს არ გაკეთდა, ჩვენი და მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის ნება ურყევი იქნება. Თეთრმა სახლმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება სანქციების შესახებ იმ რუსი მოხელეების მიმართ, ვინც დამნაშავეა უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის განხორციელებაში. ამის შესახებ სახელმწიფო მდივნის მოადგილემ კონგრესში გამართულ მოსმენაზე ისაუბრა. Პრეზიდენტის განკარგულებით სახელმწიფო დეპარტამენტს შემოაქვს სავიზო შეზღუდვები რიგი მოხელეებისა და კერძო პირების მიმართ, რომლებიც პასუხსაგებენ საფრთხის შექმნაზე უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისთვის. Გადაწყვეტილება რუსეთისთვის ეტაპობრივი შეზღუდვების დაწესების შესახებ გუშინ ევროკავშირის სამიტმა მიიღო. Პირველ ეტაპზე შეწყდა მოლაპარაკებები რუსეთთან ვიზების ლიბერალიზაციასა და სავაჭრო ურთიერთობების შესახებ. ასევე მუშაობა დიდი რვიანის ფორმატში. Შემდეგ ეტაპზე დაგეგმილია პერსონალური სანქციების შემოღება. Თუ ამან შედეგი ვერ გამოიღო, ბრიუსელი უკვე ფართო ეკონომიკურ სანქციებზე იმსჯელებს. Თუ რუსეთი კლავად საფრთხის ქვეშ დააყენებს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, შემდგომში იქნება მიღებული გადაწყვეტილებები რუსეთსა და ევროკავშირის ურთიერთობებთან დაკავშირებით, რომელიც ეკონომიკის მრავალ დარგზე აისახება. Კაფიოდ განვაცხადეთ, რომ გადაწყვეტილება ყირიმში რეფერენდუმის ჩატარების შესახებ უკანონო და მიუღებელია. Თუ უახლოეს დღეებში საკითხი დიპლომატიური გზით ვერ მოგვარდება, უფლებას ვიტოვებთ ისევ შევხვდეთ და შემდგომ ნაბიჯებზე და სანქციების შემოღებაზე ვიმსჯელოთ. Გადაწყვეტილება რუსეთთან შეერთებისა და ამ საკითხზე რეფერენდუმის დანიშნვის შესახებ ყირიმის მარიონეტულმა პარლამენტმა გუშინ მიიღო. ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო ქალაქ სევასტოპოლის საბჭომ, რომელიც ყირიმის შემადგენლობაში არ შედის. უკრაინული სამხედრო ბაზები რეგიონში კლავაც რუსი სამხედროებისა და პრორუსი აქტივისტების ალყაში რჩება. დღეს ყირიმის რუსეთთან შეერთებას მხარი რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს და ფედერაციის საბჭოს სპიკერებმაც დაუჭირეს. ყირიმის პარლამენტის სპიკერმა კი მოსკოვში განაცხადა, რომ სასურველია რუსეთის შემადგენლობა მთლიანად უკრაინა შევიდეს. ამავე დროს რეფერენდუმის წინააღმდეგ ყირიმელი თათრები გამოდიან, რომლებიც უკრაინის ერთიანობას უჭერენ მხარს. Უკანონო რეფერენდუმის დანიშნვა ყირიმში დესტაბილიზაციას ემსახურება. Ეს რეფერენდუმი სრულად უგულებელყოფს ძირძველი მოსახლეობის, ყირიმელი თათრების ინტერესებს. მეჯლისი არ აღიარებს ამ რეფერენდუმს და მოუწოდებს ყირიმის ყველა მაცხოვრებელს, როგორც რეფერენდუმისთვის მზადებას, ასევე ხმის მიცემას ბოიკოტი გამოუცხადოს. უკრაინის ხელისუფლება რეფერენდუმს უკანონოს უწოდებს და რუსეთს ჯარების გაყვანასა და მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებს.
Მოუწოდებ რუსეთის მთავრობას დააბრუნოს თავისი ძალები ყაზარმებში. თავი დაანებოს ყირიმის ეგრეთ წოდებული მთავრობის მფარველობას და რეალური მოლაპარაკებები დაიწყოს. ყირიმი იყო და იქნება უკრაინის განუყოფელი ნაწილი. ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის, მაგრამ რუსეთის მორჩილები არასდროს ვიქნებით. ალბათ მათზე ნაკლები იარაღი გვაქვს, არ გვაქვს ატომური ბომბი, მაგრამ გვაქვს სული. ეს უკრაინული რევოლუციისა და თავისუფლების სულია. Რუსეთის აგრესია კიევში უკრაინის მოქალაქეებმა რუსეთის საელჩოსთან გააპროტესტეს. Ეს საქმოვედი რათა გამოვხატო ჩემი სამოქალაქო პოზიცია ომის წინააღმდეგ, რომლითაც ჩემს ქვეყანას ემუქრებიან. აქ უკრაინის პატრიოტები შეიკრიბნენ. მინდა ვთქვა, რომ ბატონი პუტინი ჩემთვის აღარ არსებობს, ის მატყუარაა. Რამდენიმე რუსული მედია საშუალება კი ავრცელებს ცნობებს იმის შესახებ, რომ უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი ვიქტორ იანუკოვიჩი, რომელმაც რამდენიმე დღის წინ რუსეთს უკრაინაში ჯარების შეყვანა სთხოვა, მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში იმყოფება. Dublinში უკრაინის მხარდამჭერი აქცია გამართა, სადაც სიტყვით მიხეილ სააკაშვილი და ვიტალი კლიჩკო გამოვიდნენ. ისინი ირლანდიაში ერთად ჩავიდნენ. აქციაზე ბალტიისპირეთის ქვეყნების პოლიტიკური ლიდერები და ნაციონალური მოძრაობის წევრებიც იმყოფებოდნენ. Აქ კიევიდან ჩემს უკრაინელ მეგობრებთან ერთად ჩამოვედი, რომ დავეხმარო უკრაინას და ასევე ჩემი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის ყველა სახელმწიფოს. რუსეთის იმპერია ან დაბრუნდება, ან ჩვენ დავემშვიდობებით მის იმპერიულ ზრახვებს. ამ თვალსაზრისით მთელი მსოფლიოს სოლიდარობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უნდა მოუწოდოთ ევროპელებს, რომ არ თქვან უარი საკუთარ პრინციპებზე, არ წავიდნენ რუსეთთან მოლაპარაკებებზე დახურულ კარს მიღმა. Მიხეილ სააკაშვილმა დუბლინში სახალხო პარტიის კონგრესის ფარგლებში შეხვედრებიც გამართა. იგი ნორვეგიის პრეზიდენტს, ევროპარლამენტის წევრებს და საფრანგეთის ოპოზიციური გაერთიანების პრეზიდენტს პირისპირ ესაუბრა. ევროპის სახალხო პარტიის ყრილობაზე, რომელიც გუშინ გაიხსნა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი უკრაინაში მიმდინარე მოვლენებია. ამასთან დაკავშირებით დღის წესრიგს სამიტიც დაემატა, რომელსაც ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები და უკრაინული დელეგაცია დაესწრება. სამიტზე უკრაინის კრიზისთან დაკავშირებით სპეციალურ რეზოლუციასაც შეიმუშავებენ. ქართული დელეგაციის წევრები იმეც გამოთქვამენ, რომ მასში საქართველოს პრობლემებიც აისახება. საქართველოს ტერიტორიაზე კონფლიქტის ზონებში რუსეთის არმიის ვერტფრენების მიერ საჰაერო სივრცის გადმოკვეთას საქართველოს პრეზიდენტმა პროვოკაცია უწოდა. გიორგი მარგველაშვილმა აღნიშნა, რომ ხელისუფლება მას არ წამოეგება. საჰაერო სივრცის დარღვევა პროვოკაცია ჩიაფასა თავდაცვის მინისტრმაც. ირაკლი ალასანიას თქმით, ეს ქმედებები ქვეყნისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. საქართველოს შეიარაღებული ძალები ვითარებას მუდმივად აკონტროლებენ. ეს არის დარღვევა სუვერენული ქვეყნის საჰაერო სივრცის. ეს არის დარღვევა იმ საერთაშორისო ხელშეკრულებების და შეთანხმებების, რომლის ფორმითაც ამ ეტაპზე ჩვენ ვმუშაობთ რუსეთის ფედერაციასთან. იმიტომ რომ ეს არის არამხოლოდ ჩვენი საჰაერო სივრცის დარღვევა, არამედ ეს არის კონტროლირებადი საჰაერო სივრცის დარღვევა, რაც აგრეთვე არის მოქმედი შეთანხმებების დარღვევა. Მე აღვიქვა ამას როგორც პროვოკაციას, არის რთული ვითარება რეგიონში მთლიანად და ჩვენ უნდა ვიყოთ უაღრესად ფრთხილად, რომ არ წამოვედოთ პროვოკაციას. ეს დაახლოებით 1000-მდე საჰაერო სივრცის დარღვევას ჰქონდა ადგილი 2008 წლის შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები აკონტროლებენ ვითარებას და ყველა მოქმედებისთვის არის შესაბამისი სცენარი მზადყოფნის გამოცხადებული. მე მინდა გითხრათ, რომ არანაირი საფრთხე ამ გადაფრენას ჩვენი უსაფრთხოებისთვის იმ მოცემულ მომენტში დამატებით არ შეუქმნია. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად საჰაერო სივრცეში შემოჭრასთან დაკავშირებით გუშინვე განცხადება გაავრცელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ. განცხადებაში რუსული ვერტფრენების მიერ საჰაერო სივრცის დარღვევა ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვად არის შეფასებული. საგარეო საქმეთა მინისტრი მოუწოდებს საერთაშორისო თანამეგობრობას საქართველოში ევროკავშირის მონიტორინგის მისიას განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილოს საოკუპაციო ხასთან არსებულ ვითარებაზე, რათა აკვეთილ იქნას რუსეთის მხრიდან პროვოკაციული ქმედებები და ვითარების დაძაბვის მცდელობა. შეშფოთებულები ვართ იმით, რაც ვითარდება ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და აგრეთვე გორისა და კასპის სოფლების თავზე გადაფრენილი ვერტფრენების გამო. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის საქართველოს სუვერენიტეტის ხელყოფა და ასევე აგვისტოს 2012 წლის აგვისტოს ცეცხლშეწყვეტის შესახებ ხელშეკრულების უხეში დარღვევა. ჩვენ ამას აღვიქვამთ როგორც პროვოკაციას, მაგრამ არ ვაპირებთ, რომ პროვოკაციას წამოვეგოთ.
Gujinshi da Kartshi da dres Abkhazetshi vertprenebma okupirebuli Sivtsidan tsentraluri khelisuplebis mier kontrolirebadi territoriebisken gadmoinatsules. Mat Goris Kaspis da Zugdidis soplebs gadauprines da savaraudot Sakartvelos shinagan sakmeta saministros sagushagoebi dazveres. Sakartvelos sagareo sakmeta qopili ministri Grigol Vashadze, WikiLeaks-is mier gavtselebul informatsias, romlis mikhedvitats Vashadze Amerikis Sheertebuli Shtatebis imdroindel elch Sakartveloshi Jon Tebts, agvistos omis dros esaubra adasturebs da atskhadebs, rom 2008 tslis 1 agvistos is tskhinvalshi namdvilat imqopeboda. Amis shesakheb Vashadzem tabulas etershi gadatsema teoremashi isaubra. Erti ragats arasodis anme tkvia es da chven sarto chemtavrobas khonda pozitsia da mabati tavsufali mokhalaki var da shemizli am zis că cine ar asociez WikiLeaks-ul gasul Telegram-ul să arăvă dastorul de tăi. Da, pirul lagustos gasul Telegram a zis că s-a zis să te chemi da vătun joftătis la parakiari să acțiile, mi-am as absolut urat vă dastorul. Pirul lagustos mai vreau să scriu alis regiunși, să dați ico full out war. Ico ai sruli omi, rodisat separatiste pse renat scriu alis șuagulși, artileria da urtau din cartul cartul soplips da sopeli nuli magalita toco ico prizmina da bombili. Da, mi-ero da obrundi, da ureke, da ico da romei, cu ecavi, da mi-ero da me patiosnat mă ucaive, cu lapeli rahteboda. Mi-am absolut dat vada sture. Amerikis Sheertebuli Shtatebis im konfidencialur diplomatiur telegramebs shoris, romlis gamokveqnebas WikiLeaks-ma daiqo 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებული არაერთი ტელეგრამა. თბილისიდან გაგზავნილი ტელეგრამები ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ ომის დაწყებიდან და მის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე ვაშინგტონისთვის მიწოდებულ ინფორმაციას მოიცავს. თბილისიდან გაგზავნილი ერთ-ერთი დიპლომატიური ტელეგრამა, რომელიც ომს ეხება 2008 წლის 7 აგვისტოთი თარიღდება. Შეერთებული შტატების მაშინდელი ელჩი საქართველოს Jon Tebti, Washington's atqobinebs, rom tsina sagamos konfliktis zonashi intensivri brzola daiqo. 7 agvistos gzavnilshi elchi tsers, rom Grigol Vashadzem, romelis mashin sagareo sakmeta ministris moadgile iqo, utkhra rom kartuli soplebis tsina amdeg samkhret Osetis mkhridan sulmasrabiani sheteva midis, rasas kartuli samshvidobo tsalebis erti jariskatsis sitsotskhle sheetsira. Sakartvelo Rusetis Maheshi Gaeba, Ukrainaski Amis Tavidan Atsileba Jerkidev Sheuzlia, Aseti Sataurit Akveqnebs Maia Panjigidzestan Interviews, Gamotsema Tribune de Genev, Sakartvelos Sagareo Sakmeta Ministrma, Ukrainashi Arsebuli Vitareba, 2008 Tsels Sakartveloshi Ganvitarebul Movlenebs Sheadara, Maia Panjigidzis Tkmit, Rusets Abkhazetisa da Osetis Okupatsia Dagegmili Khonda, da Sakartvelos Mashindeli Khelisupleba Moskovis Am Maheshi Gaeba, Ukrainam ki Aseti Shestoma Agar Unda Gaimeoros, da Krizisi Mshvidobianat Sheertebuli Shtatebisa da Evropis mkhardajerit gadajras. Jurnalistis replikaze evropelebs khshirat adanashauleben, rom sakmarisi ar gaaketes Sakartvelosa da Ukrainistvis, Panjigidze pasukhobs, rom Sakartvelom tavat moindoma dasavletshi gaqevrianeba. Amitom ert-ertdeti ram, rasats isurvebda, aris is rom dasavlets Rusetistvis aexsna, rom kveqnis Euroatlantikus strukturebshi integratsia Moskovs saptxes ar sheukhmnis. Nishnalovania, rom diskusia gagzeldes, radgan mat alternativa arakt, danarchens istoria gvichvenebs, krizisis gadachras shesazloa kidev 10, 20-an 30 tseli dashchirdes. Imedia Putini mikhteba, rom zlieri da demokratiuli kveqana Rusetistvis uketesi ikneba. Qovoltvis kargia, rodesats mezoblad zlieri ganvitarebuli kveqana qavs, romelits shentvis saptxes ar tsarmoadgens. Ai magalitistvis sheguzlia Baltiispiretis kveqnebi moviqvanot, mat qvelaze datsuli sazghurebi akt. Tribunde Genevistuis Mitsemul interviuze comentarii Maia Panjigidzem dres gaaketa. Misi tkmit, konfliktis mogvareba mkholot mshvidobiani molaparakebis gzitaa shesadzlebeli. Ukve didi khania da es arabistvis agar aris saidulo, rom Ruseti ecinaagmdegeba adre misi gavlenis khvesh mqopi sakhmtsipoebis evropul da euroatlantikur archevans. Ert-ert'i gza me martlats mimachnia aris diplomatiuri gza, molaparakebebis gza. Da, im samushaoebis chatareba, rasats Evrokavshiri, NATO, Amerikis Sheertebuli Shtatebi da mteli dasavletis samparo aketsa.